კევილის დარევა გონ. რადგან სულ ერთი არ არის, რა გითხრეს სხვებმა. Поэзия კი ჩემი აზრით უფრო თონე, რომელშიც ახალ მოზრდილი პოეტი ცხვება. Უძილო ლექსებს ღამეების გვერდით ვალაგებ. Да თითქოს სტროფებს ვინახავდე უფრო გულიანს. Поэзия კი ჩემი აზრით არის ქალაქი, რომელიც მზიან ამინდებშიც გალუმპული უცხერ კალენდრს. Თვითმკვლელობის შიშით შედგენილს, უსიყვარულოდ დარჩენილი მქვია აშუღი. Поэзия კი ჩემი აზრით არის რენტგენის ხელში ლექსად გამომწყდეულ სულს, რომ აშუქებს. Ასე ვფიქრობ და ორგანიზმში ვეღარ ვაკავებ. Კივილს, რომელსაც მოესიათ სურვილთა წყება. Поэзия კი ჩემი აზრით არის აკვანი, სადაც პოეტი ნებისმიერ ასაკში წვება. დავდგავარ ასე დაწყევლივი დღეების გვერდით, რადგან ტაძართან მისასვლელი დიდი კი არ ჩანს. Поэзия კი ჩემი აზრით უფრო აღმერთი ჯვარზე, ადგომის შემდეგაც რომ გაგვიმდგარჩი.